ჩვენგან მშვიდობისა. პრეზიდენტისა და ოცნების პოლიტიკური პიმპოკი და კიდევ უფრო მეტი გაურკვევლობა. რატომ არ შეუწყვიტა ოცნებისთვის უკიდურესად მნიშვნელოვან ფიგურას, ამერიკის მიერ სანქცირებულ ოთარ ფარცხალაძეს მოქალაქეობა სალომე ზურაბიშვილმა უფრო კაფიო განმარტებას ითხოვს. ბალტიურ ტურნეში მყოფი პრეზიდენტის მიერ გავრცელებულ განცხადებაში ვკითხულობ. საზოგადოების შეცდომაში შეყვანის მიზნით ვრცელდება არასწორი ინფორმაცია. განმარტავთ, ერთ შემთხვევაში პირი ითხოვს მოქალაქეობის მინიჭებას და შენარჩუნებას ან მოქალაქეობიდან გასვლას. ამ მოთხოვნაზე იუსტიციის სამინისტროს უარყოფითი დასკვნის პრეზიდენტისთვის წარდგენიდან 7 დღეში ითვლება, რომ მოქალაქეს ეთქვა უარი. პრეზიდენტი აქტს არ გამოსცემს. მეორე, ანუ მოქალაქეობის შეწყვეტის შემთხვევაში კანონის მიხედვით პრეზიდენტს აქვს 3 თვის ვადა ბრძანებულების გამოსაცემად. განმარტავს სალომე ზურაბიშვილი. თუმცა მაინც გაურკვეველი რჩება გაშიფრული აგენტის, ოცნების შავი სალაროს გამკარგველი ფსბშნიკისთვის მოქალაქეობის შენარჩუნების რა მოტივაცია აქვს პრეზიდენტს. ერთი რამ ნათელია, ფარცხალაძის შვილიშვილის ნათლია ბერა ივანიშვილია და მას ბიძინა ივანიშვილი და რუსული სპეცსამსახურები მფარველობენ. მე კიდევ ერთხელ შეგახსენებთ სანქცირების დოკუმენტის გამოქვეყნებისთანავე ფარცხალაძის დასაცავად მთელი რუსული პოლიტ ელიტა როგორ დაირაზმა. მოდით მოусმინოთ ლევონიდ კალაშნიკოვსა და ბატონ კარასინს. Всех, кого санкционировала Америка, все являются приличными людьми. ყველა, ვისაც ამერიკამ სანქციები დაუწესა, წესიერი ადამიანია. 180-ი ადამიანი, რომელიც სანქციების ქვეშ მოყვა, ყველა რუსეთის პატრიოტია. შემიძლია გითხრათ, რომ ოთარ ფარცხალაძეც სწორედ ასეთი პატრიოტია. ერთხელ მახსოვს, ბატონი ოთარი დაუპატიჟე ვახშამზე, რომელიც რუსეთსა და საქართველოს შორის პირდაპირი ავიამიმოსვლის აღდგენას ეწოდებოდა. და ვნახეთ, როგორ გულწრფელად უხაროდა მას ეს დიდი წარმატება. რაც შეეხება სანქციებს, ნებისმიერი სანქცია არის დაშინების მცდელობა. ეს არის პირდაპირი გზავნილი, რომ ყველა, ვინც რუსეთთან კეთილმეგობრულ ურთიერთობაში იქნება, სანქციების ქვეშ მოყვება. ფარცხალაძის ფსბ-სთან კავშირებზე არაფერი ვიცი და სიმართლე გითხრათ, ტყუილი მგონია, როგორც ყველა ის მითი, რომელიც მსგავს სიტუაციებში ითხსება. აღშფოთების გარდა სხვა რეაქცია ვერ გვექნება. ამ სანქციებს აქვს დისკრიმინაციული ხასიათი, არასამართლიანი და არაპატიოსანი მიდგომა და მსგავსი რამ საერთაშორისო ურთიერთობებში 10 წლეულების განმავლობაში არ ყოფილა. სანქციები უკვე რამდენიმე ათას ადამიანს შეეხო. ამერიკის შეერთებული შტატები და ევროკავშირი მათ მიმართ აგრესიულად მოქმედებენ. ამას უნდა შევეგუოთ და სწორედ ამის გამოა, რომ ახლა იშლება ერთპოლუსიანი სამყაროს სტრუქტურა და იქნება ახალი სტრუქტურები, რომელიც წარმოადგენს ეგრეთ წოდებულ სტრატეგიულ სამხრეთს და კავკასიის გეოპოლიტიკური ძალების ინტერესებს. უნდა ვიფიქროთ, როგორ ვიცხოვროთ მომავალში. რუსეთის აგენტის წინააღმდეგ სისხლის სამართლის საქმე უნდა იყოს აღძრული, თუმცა საქართველოში ოთარ ფარცხალაძეს მოქალაქეობის ჩამორთმევასაც კი ვერავინ უბედავს. პირიქით, მის გამო ეროვნულ ბანკში რეპრესიები დაიწყო. დღეს ერთ-ერთი მთავარი ფინანსური სტრუქტურა ადამიანური რესურსების განყოფილების უფროსმა გვანცაც კიტიშვილმაც დატოვა. როცა არსებობს მხოლოდ ერთი გადაწყვეტილება, დაწერა მან ფეისბუქის პირად გვერდზე. თუმცა ეს ყველაფერი არ არის ეროვნული ბანკის თანამშრომლების პროტესტისა და ერთობლივი პეტიციის შემდეგ პრეზიდენტის მოვალეობის შემსრულებელმა ნატია თურნავამ უსაფრთხოების სამსახურის უფროსის შეცვალა. მის ნაცვლად უსაფრთხოების სამსახურის უფროსი კონკურენციის სააგენტოდან მოიყვანეს. ყოფილი უფროსი მალხაზ ღუღუნიშვილი კი თურნავამ უსაფრთხოების საკითხებში მრჩევლად დანიშნა, რა თანამდებობაც აქამდე არ არსებობდა. ნათია თურნავას მიერ ოთარ ფარცხალაძესთან დაკავშირებით მიღებული გადაწყვეტილების შემდეგ კი ეროვნული ბანკის ვიცე-პრეზიდენტებმა და პრეზიდენტის მრჩეველმა ბანკი დატოვეს. ამ თემებზე ვისაუბრებთ დღეს გადაცემაში და აუცილებლად შევეხებით ჩემთვის და საზოგადოების უკვე დიდი ნაწილისთვის მნიშვნელოვან თემას, აუტისტური სპექტრის ბავშვებისთვის კიდევ ერთ დახურულ სივრცეს, რომელიც ძალიან აუცილებელი და საჭიროა. ბავშვის განვითარების ინსტიტუტი, რომელიც წლების მანძილზე ილიაუნის ბაზაზე მშობლების დიდი ძალისხმევით და პროფესიონალთა მხარდაჭერით შეიქმნა, ახლა პარალიზებულია. იმიტომ რომ ირკვევა, რომ შენობა ავარიულია. სწორედ ამიტომ აუტისტური სპექტრის მქონე ბავშვების მშობლები პრემიერს მიმართავენ და მათთვის სასიცოცხლო და აუცილებელი თერაპიებისთვის ალტერნატიულ სივრცეს ითხოვენ. უკვე ორი კვირაა ეს მოზარდები და ბავშვების შენობის გარეშე არიან დარჩენილები, როცა ილიაუნის შენობის ერთ-ერთი კორპუსი ავარიულობის გამო დაიკეტა. მშობლები და ბავშვთა განვითარების ინსტიტუტის თანამშრომლები მოლოდინის რეჟიმში არიან და ითხოვენ დაუყოვნებლივ რეაგირებას სახელმწიფოს უწყებებისგან.
Sora da amit om Mari Gorgotadze autistul inspectorul scone bașuiesc mșobeli țin băt rezmati xma țuentan gădatse mașii de gădatse mizbalunat alșimas autistul eblat daut mopt dros. Așa vei chagurt vei bab vane majavariani strategiul analizis centris xandronel de gădeman popxadze politicosi isini ugo am politicul pompim pokzeda sa cartoloși candidat statusis mini ce bastan dacă aș fi rebit cu canștri arsebul vitare baze isa obrebene stoc show dristu Maria menatie cu xadze vargite vă rog să mă vedeți dacă ce vă Acide vătăm o găsăm bietăm, vătăm chartuit că de ce măsă anu majavariani strategiul analizis centris hamzonaliu pasref chuanți şegit. Chiar mă găsăm biet bătăm anu didi madlobanom chart chuanța nertad. Cam o jucat nătia. Didi madloba s-a interesat găver cu iotachlam ramd gomare obaris chartuliot snebis gunchi is politiculi pimpok iromelit mîm dinare obspolo perioci. Schiada s-a ganzomile bepsa mîmartule bepsi idzens. Magram partxala dis temam răgasen rătitcos acea situație da. Tu că acum de vreodată dintr-o președinte obspolo perioci cel mchiu adam profesor tânăm îmi dorul admiio da eurointegrație. Gzaze da mchiu stor nabi jeps gânda. Acum misi motivația găur coveli. Cuvântul ăsta a fost dilebacșebat, ratamașita, moitco, salome zurobișul, ma concretul ad gașipul rusului agent este dat sui sakmeși, ramne de tahma bit mizi poziția sa, nare tahma bit, misi ganmart ebe bit, sunt dat strevandeli, tuaris natelin, am capiot, cuvântul Riti Hamzon, la președinte, ma rodesat, FSB zac, enț, mokalakeu, bașeu narciuna. Coravța, amengoni agent ZR, sau baris, FSB, Taram Shomalia, tam gaulenis agentebi, caus, sakartoloși, merogurți masus, text ce zusta de sarirom, i sahtens gaulenas, zaren congratul Adamian Nebze, Maulen Nebze, da, tavista odisro, tav mușa ob samertulebi, centru snobil gahta sora de americis, sancții, americalebi, sancții rebișende, ca nu titon, cartoloți ne pasrom, evale barom. Zgavsi agentura ikneba tu tanamshomeli tu vins ginda darkvit gamuavlinos amostaro faktorat es qualaperi aris damaluli chuengan damaluli sazogadoebisgan da is panika rats atla partskhaladzeze is rats nakhe chuen turnaos gadatsqetileba rom mietsa sasholeba rom moexna qadaga partskhaladzes da rogorc amboben bam sakmeshi chakheduli khalkhi Lari gamuita na mam banki da ne serbiani, se tkot sașoale bamieca, da șem gomși, dramudeni me milionze, sa ubari sa interesua sa e tut sada, rasahelze, da rugur gake te skola peri. Anu, čuen sakne gwak, hai, ravici, rugur gitka, te hai, ama și șemu de sukoe, tkoe rugur carnișne, sa ume zura bișuli, tavis ja am dramit, han, ja ka pir oligans hadebar, augustu migeps, iz da akma hopuleps, me oligans hadebar, ar da akma hopuleps, ma me sam gans hadebar, ma samituiak, Gavigat vreți discreție a misiaris, dacă mă atacăm unde este, ce se martă cu ei, să se dea în beurgă, este ca confuz, gauge brobas, este clasicul, da, uite, ah, mă bi, un politic, rogeah se uit, cu rogeah, la ogeah, e bednier, e ertnairat, agram, la ogeah, e ubeduria, ta, vi se vura, dacă se politicuri, ogeah, irat, ar cartul, eu sunt nebizura, bișulis, da, parlamentis, da, Ivanișulis, arat, ha, vi se arat, ubeduri, bag, trumeți, boz, da, boz, verga, e cu un ratipis prezidenti, ce debat, rapredis, premieri, ce debat, rapredis, parlamentis, ta, ușdomare, ce debat, ratipis, parlamentare, ce debat, ta, ha, ide, cu euro, turme, matim, tavar, gen procurori, mati, da, sa, de nizala, vins, se tocat, marci, marci, ori, sarce, ne psala, gheps, cucia, sala, gheps, da, business, sala, gheps, da, ruseta, nurtier, to, sala, gheps, americii sancție, bis, colegi, bis, mihedvitaris, FSB tanam shromeli, omasats aqs gavlena sakartvelos politikur tsrebze, biznes tsrebze da ase shemdeg. Amitom zalen gaugebaria da zalen seriozulia, ase vtkat, confuzia ra, modit, ase vtkat, bevri adamenis, visats tavis tavad itsvebs interesis dakargvas, kho, rotsa khedavero. Da samtviani vadis mitsema, anu, risi gaphuchebats unda, kargad ro moasros partskhaladzem, ragatsa ese gamodis titkos. Kho, ai ra logika ari. Ar sheileba ametakhmebit, magram amas tkveni azri. Parcins, am logica arari, Israel, mișem de grad, sam obsu, me ored gresu, eu gustum șemu, da, acum o pilep, da, mereu cu e, se tocat, a, o gare, asna gamar te bizgare și me,
Cașot condus așaule, ba mușeau președintele Margolașulta, manam de premier Jarniastan da, alun tistauș de mare cop. Mușeau de coltus. Valde bulo tuleditru agosna, sa zogadoebitus, misi administrația, alun tistauș de mare cop, da Jarnia tu președintele Margolașulit tu, ama tu im gadoțcotrilebis uka radgas, ik nebude sușao președinti, tu administrația sa ama de aha, ce-n braut sul ignorst, se tkva diseu gamuavlinda, sorabishmo tavis realuri sahe, aravin ara intereseb, sa Rasambul Rasaketeb, da, es, amaski de daimata, iz ori odiozuri figuri, armut gena, imișem de grad, bodiși moi, hada, turnava sa adgine bazeta, es ori adamien, ugrau, sadipova, vinurcia, ugurcia, cea, a criteriume bit. Anu, pacte iar ori arat tamas sa, adgili, romelice, a rugurcia, stito, cartul lui osne, bisculuare, și arari bolom de dalagebuli. Da, nu, mi se bune bine, dacă am din el, ca văd în jurul abișul zeri sau bari, și el am opțiune, s-ar opțiune, roța este Europa și are istoria adgivă, da, sori, zauni lebit, roța este Sakartvelo și ea, a câte psa sau ce vreau să un interes i carge bără, ai să țari miza, nu, în cartul lui Osnabi, și eu le gau pasul în politicuri, interesi s-a zugat doi bași, da, am niște loba, ca ik nebo, vinic neba, am niște loba, parțcalaze, FSB agen, isari, tanam șomerli, am niște loba, arimo, anu, relevant este și gata de viață. Arab s-ar uita în niște lobara. Sunt tavare ce mi-au cargat de viață, care sunt probleme. Magra, mi-a oresc hrvi sa obrot, ahla im politicul procesor, romanic cartul meu, sunt bam țarmoițlo, imis mi-u hedal, drum, sakme, sa constituție, sa samartloșia, trebuie să-ți arcil talagodzem, ide vrt hlgan martaro, este ha uidem bolunde, politicul i-am bavia da, samartlebri ua da, șeileba, sa constituție, sa samartloș, gan schoibuli poziția conesc. Olșem troși în nahav tamas. Iți am cargat rohmebi ar opnit parlament și magram politicul proces mai ați armoeben. Ai rat hamașia, mi-a oresc hrvi. Sakvanzo temebze, prezidentma, Otar Partshaladze, romeli ძალიან მნიშვნელოვანი ფიგურა არის ქართული ოცნებისთვის, ნუ ყოველ შემთხვევაში ჯერჯერობით ასე გამოვიდა, რომ ხელი დააფარა. Მაგრამ მეორე მხრივ ის მაინც არის ქართული ოცნების პოლიტიკური იერიშის სამიზნე. Აი, ამ კუთხითაც რას ვხედავთ? Ну, я ხედავთ, რომ Partshaladze თავისიანი ბიზნეს და პოლიტიკურ ელიტას არის არ ყავს. Ანუ ის რო ამაში ფაქტიურად ჩართული იყო პირველი წლებიდან და ამ ესეთ დიდ დობას იმსახურებდა და ის რომ მოსკოვში აღმოჩნდა ხა თავის შესაძლებლობებით რომ ვერ აღმოჩნდებოდა ცხადია ხო ის რომ ქართული ოცნება ყველანაირად ცდილობდა თავიდან რომისგან შეექმნა რაღაც ხელშეუხებელი ადამიანი მიგვთან რომ უკვე საქმე სერიოზულად არის თურნავას ხელშეწყობით მათ შორის რომ ეგრეთ წოდებული საქართველოს მოქალაქეზე არ უნდა ვცხადდებოდა თურმე სასამართლომ უნდა გამოიტანოს სანქციები საერთაშორისო მართებ ანუ აბსურდი ხო მაგრამ აი ხა უყურეთ ჩვენ რაზე ვსაუბრობ დეტალებზე რაღაც აი ეპიზოდებზე რაც ქართული ოცნება ცდილობს რომ აი ეს ეპიზოდები იყოს მუდმივად დღის წესრიგი და ოპოზიცია საზოგადოებას ფოკუსი დაეკარგოს და აი ამაზე ხა იმპიჩმენტზე იქ ხარს ვინ დაუჭერს იქ Partshaladze, sa constituția, procese mica, rugosti ton mi-a cinat magram. Tavari hazi, amazul am bupta, gavim Europa. Tavari hazi, asta ce am sahorul, băi, școala, pe rearis rom, knis, ai negrat o dobuli, rusul, tipis, da, orca tu, autoritarul, tu, ravit, ce în mezul, psați, zgau se iau te seti, rom, heli suplebași, cartul, iocnebari, iho, ta ikneb. Anu, arana e șansa emisiei rom, rame formit. Politicul procesul țări martos iserom opoziția am საზოგადოებამ აქტიურად ჩართო ძალიან მნიშვნელოვან საკითხებს ექნება ევროკავშირის კანდიდატი სტატუსი ექნება საქართველოს მომავალი ექნება ეს რეგიონალური ანუ ჩვენ სოციალური თემები ეკონომიკური თემები ამდენი ადამიანი გარბის ქვეყნიდან ანუ ამ თემებს არ ვეხებით ანუ ვეხებით მუდმივად მაგგან აი ესე ვთქვათ ისცინირებულ სისტემებს და ანუ ყველაფერი ემს ხო აი ამაზე საუბრობ და ყველაფერი ემსახურება იმას რომ რეალურად ვერ მოხდეს კონცენტრაცია მთავარ საკითხებზე და არ იყოს პასუხებზე კითხებზე პასუხები გაცემული რომ რატო არ ესე ქვეყანა ესე რუსეთზე უკვე ფაქტიურად ხელი ხელს გადამული რატო არის ეს ამდენი ადამიანი რომელიც ქვეყნიდან გარბის რატო არის ამდენი ეკონომიკური სოციალური გეოპოლიტიკური გამოწვევები და ანუ ფაქტიურად ვერაფერზე ვერ ვსაუბრობ პოლიტიკური ელიტაც ამას არის აყოლილი და ანუ ფაქტიურად ჩვენ ყველაფერზე ვსაუბრობ თავარი თემების გარდა და ეს ეხა თქვენ რაც პიმპონკი უწოდეთ ანუ იგივე თემები ან ეხა უყურეთ უნდა ჩვენ ეხა დავშდეთ და ვარკვიოთ Impeachments, მოუწყობენ თუ არ მოუწყობენ. Საკონსტიტუციო სასამართლო, ჩემ გამოუტანს ამ განაჩენს თუ არ გამოუტანს. Წავა თუ არ წავა. Ანუ
Ceea ce unul bine ar trebui să se facă unul să ați sunat trebui să armoadi să ați amândoi mudmivat. Așa că aia este ubedure barat, ma tot ochiul și politicul și xteba. Am își așa că seriale bise ma urmărul bicarta. Am me justa damas pe crope să ne xauba ar trebui. Esaris, ma ceori, si jumătate de opoziție, dar le-am spus că prizlat unde au urmărit da. Tavi si gristes regim, cu gana vita rosrom, lițari, nici nu au în termen pe euro, ca și des candidat de sație social, economic, ori tu, sau nici nu au în sacet, trebuie cultura și ne bai, tu ai dat ma ceori, ce în nahet, euro, nu banc și pactura, trebuie să suli, o să ne bizați acolo, lăps, arce, tavi su pasiv, ce s-ar tobe. Că mudmiu, da, ne merum, țara, pe șehe barcu, da, țina, hele, su, prebat, imatați, chiar, ale meru, am șehe barcu, da, nu. Rusuli, anu rusuli modeli, tro tu cveni ani arahar, ce înseamnă am de chichar, da, pactul a trebuit să se zgadobi, să se gaopa, da, tu argina, cadi cu argina, da, tu arada, pactul a ce înseamnă să se zgadobi, arapi, să te bisa, da, a este anerceni, cartoba, e greu să debuli, sa na haoba, puris magiurat, urabișuili, rogoric, prezidentul urabișuili, ho, anu, raunda imis ca martebas, tu rasta, rasa care apireps, rogor apireps, Cavighet, discreție și supleba, magram, valde buliero, i s-a zugat de vomel, sunt dar omis, care se goase, au usnas. Rahteba, am parț ca de stand, dacă au și rebit, am vizite pe dacă au și rebit. Factul e, ce vă știa, bistele vă rog, misim, tavari, gabutu, și mizezi. Ari, si s-o, uțhoi ce ar ușor, în sarta și o să vizite pe zimitor. Manam de, ca s-o, tara, mizi nebuli, cu sarta, te scalbătorni, hodam, hod, ehla, gamup, hizdeda, ehla, da, ina, ha, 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 Nisit tormet punctan dacă au și rebit, euro ca și scandal, e zalian cargie, nu tocmai să mai înșcau unde s-a gazat zeic, o simtă cartul lui Sneba. Isit pirobe su cu rebit, euro ca și som, e un nebarom, cveni, hedui, tormet puncti, ce sunt rebulie de SR, standard europuli, tot cu era să zgui, că ne te s-ar arda. Isit pide natie s-a interesat, are rog. Ei, s-ar arda, pol nu pol, politicul elita. Medzale, am bolo perio, ci mă umiți, eram de nume, honiz de bazuri, ca ui, mat hopiu, tu magal cine o să ne ptam tu, hardam ce reptam, business ne ptam, sau barida. Zaliem, apio, dico, trebuie erti rame. Es halfi, alib de ba, anti-dasaulur zalat. Anu, es conspirația, ro, dasaulet, sunda, sakartelus, sudi, ro, unda, ro, umși, ce ai trion, unda, ro, economic, urat, zici, da, ets, imitro, titon plus akete, namaze, ruseta, va ce obit, titon amiti, și și tu, ciro, sa zugadovi, zalien, didinacili, amiti, schouroben. Da, esic neba, și în degi, ai am politicuri, sunt mudmiuatrom, dasaulet, nu că da, pirispirebași, Ese tocmai miigon, ese tocmai energia, da, es, indena, dalem beuri, adamens, gadnat, momeciu în aro, sau treba, într-o amisi gera, da, argumente, biro, ai, hoheda, rasul șobie în Ucraina, hoheda, rasul șobie în Ima, sa aici, sa cartologuri, pțenia, taro, anu. Anu, ai, es, zaunile, biro, umlitat, s-o sneba, zusta, da, i-am tipis, pardam, ce are bistui, sau cele, psomele, ragațat, cameli, condet. Are, e sari datkma. E sari datkma. Ai rogor ca adrei co datkma, rizgamoți, mi-e uariut, ne bismi era tanam șomu baze, romi daici co sakartuelu, mi-am conda șehebe tertmețels, ara, e haro gamudian, es opili ca cartuliuț, ne bise ha opoziționere biruarie. Ძალიან პირდაპირი დათქმა იყო, რომ შეიძლება გამოსულიყავდა, უნდა გჯეროდეს იმის, რომ ომი დაიწყო 2008 წელს საქართველოს. Და ძალიან ბევრმა ადამიანმა ხელი მოაწერა ამაზე. მე კი გამოყარეს პან კანტიკუმ და პან პანჩურებით იქიდან. მაგრამ ეხლაც როგორც ჩანს დათქმა არის ესეთი ახალი, რომ ცართული ოცნებას უჭირავს სტაბილურობა, ყველაფერს აკეთებს ამისთვის და დასავლეთს უნდა საქართველოს ომში ჩართვა. Opoziția sunt omși ceartă, s-a zugat de obes, omși ceartă, dar gagăține, bă, de mem, ce-am tăi mă uită, mitra, zalien, tovano, arguin de ara omi, ra, im absurd am de arien, mi s-o lebi, ra, rom, ai, s-a dat, sunt da, este ca tasuan, ai, este ca calăcica, s-o gurțe, zahia, titon, ro, cechiro, ai, ce-am amaze, visa obreta, utharit, s-a zugat de obes, ce-am guicira, sa nu, ai, am absurd și unda trovihot, Am absurd și rog, președintele impeachment, ginga da ucă nebet, ginga da ucă nebet, imitor, boza, boza, ca el cover, ora, na, i se tormet puncte, problema i kneba, vidre, ha zurabișul i kneba, tu ari kneba, motive producte, ha zurabișul, ta vidam volum, de ha zurabișul i kneba, tu vigața, titon procesia, da ma zie nebel, ho, ik, titon ra procese, bia, parc halze, stam imartebe, și stam imartebe, teha, Sau grup de amudenți utiste, Cerho, bile bitit sau den, dar ehla undat maximaluri distanțire, baro, parshalze, san saito, turme, șehebarak, kerzopiri, aticeli, șehebarkoniet, șehebak arkoniet, chiar aptkideoți. Te mati, me, am asinat, ca un tivara udiro,
Cartul obșnuit poli ucirăs, vigați se parcava dus locul chans, dar uzali am beurat de mii, se se tocat nerobi dați, dar im ramudeni metreșe, politicuri de apoi, business trebuie, dar omul cartul ăsta nu basa nasoțire buleare, anu, is rațdeba, car, tahurul care pe smic mai ertie, dar meore mudmiuia es, agațe bișe mai ram, tavar, mizani are se isrom, Aranairi alternativa, s-a zgadovat și arunca ce am mucat de stavșitski rom, șeilebo, cartul usneba, șeicualos, egeti Europa, da, da, sau leti arguinda, tu cartul usneba, spirul usneba, da, e cum de bareba, da, i srațari, rusul istili ro, ce nu da uihot, mudim, atheli supleba și carga ta, sudat mușeau, probleme bi go akshov is tragedia es tu sva tu sva pasurzgebloba chveni arzos arari da ai eseti motsemuloba ari evronu bankshi rats khdeba esko damangrevelia rats khdeba evronu bankshi finansuri sistemis nebismier normalu kveganeshe tsamedgint razi ari saubani nate kide erti dge ambobs ro ar daemorchi valdebulia ro daemorchilos banki evronul bankis mititebas Mere izahis, mere mesa uridrișem de croța parțalzim, tavis este cu admizne psmiahția, drum, atkma unde mata arunda da eruge, te sancție, da nu, absurd ce vor, ho, anu, hakti urat, tanciri, stankere, au zda, eșcola periari, da li enda ma bneuli, sa eto džem și ama seba te pekite, suabișuli, sa es gaugebroba, am. Mokala keobastan, viziteptan, han aris ocnebis cinamdegi, han arari ocnebis cinamdegi, Da, opoziția, cum e, Skider, Hovidza, Hirov, da, Oliliam, Gisa Sigi, mi-am gândit, tu ce-am mucat, de sazuga, doi bastan, e tat, e tiani pozitiv, Gisa Sigi, Romelic, Mizgav, Saeset, scandalul, Gisa Sigi, pacte urat, ca arcați. E tah, mi-am te guari umnișnalovane, si te mai umnișnalovane. Didi Madlo, baba, Tomva, Nova, Nova, Giovanni, Nigor, tu bodo, pida, pida, te șim, s-a interesat o analiză, conda, da, am avut teme, vzea, hlasa obali, unda, ga, vzea, odgede, demam popat, zesta, mi-am te mai șovit, sino, mas, tot, ga, schobulim, o să zrebe, bi, o să am tema zeda, marslat, s-a interesat. Neba, kide vertel, ganmart, odsta, visaubrot, im bundova nebaze, romelis bolo perioči, matšoris prezident, iskadat odile, bepsahol, da mogu samo biti vatom, da vam didi madlo barom, hart čuenta nertad. Ai es politicuri pimpoc, iar azet se ahlaula parakom, ditrom, erti nabijit, erti ukan, moglet, ritari es campi robe bulit, cu ani azrit, dai, parts halazistus, mukala keobis, șetro, dai, titkos, memagalitat, se citabrzile, vadam, ce, șeliba, ar ihos, ce mi versie, contuis, mi sahe, bi magra, mas undo, dar mukala keobis, ce am urt, mi es ganz hade pe bicicet, ken ihomi, martuli rom, momeci te hal documente, biro abagaver, goda, mere, Im uhilavi, heli, chairto procesi, savara, odot, bizina, imanișul, iad, mismier, mizavnili, adamiani, romul, mat, zurobișul, sa scola, perigada, atkva, vina, ma gram. Asta e ce-mi trova, și imane, și eu, dacă vitras. Asta e, eu, și gătu, rom, mi-u rebeli versie, iar ar se popsura, versia, ne bismier, sa actus, ma ciori, conspirații, sa ar se popsura, plebam, dom, ce ne-am ucis, sa rotisar, mi-am jelot, hoda, am versie, și ragața, metna glebat, logica, vipot. Nu mă ceva, în scamus, și polo, pasaj, sa avi rebeli de David, am hebi, ertmișul, nu mă to să de David, sa cam scopul de azres, ce am ucali pe pasmi, de hazgaus, ro, gonirom, tavare, ce am mai țare, opoziții, de hazgado, ertianoba, saerto, eronuli, consolidația, saerto, eronuli, consolidația, tavare, saerto, tu stai srigit, da, am dus să srigit, tavare, colga, unde e posara, rusul, tavare, pasă, sage, da, ce ne cola pe iarim, gelobis, kamati, sagani, versie, bișele, bai, os, beuri, magram, am versie, bai, hale, arunda, șeu, șalos, tiritati, gada, ce poate lebis, realizația, se sage, ima s-o sacartul, scaudă, se sahalho, europuli, tavare, romel, suzuna, sacartul, europul, dar ce vans, teritoriul, când obi s-a gândit, da, daitsav sakartvelos rusuli orbitisaga. Ეს არის ის რაც ყველას უნდა გაერთიანებდეს და ამის იქით რა კამათი მიდის უნდა ხვდებოდეთ რომ ეს კამათი ვერ იქნება ამაზე უპირატესი. ესე იგი ყველა ეს კამათი მაინც საბოლოო ჯამში მიდის იქამდე ხო არ უშლის ეს ესათვის ქმედება იმ ძირითად ვისწესრიგს რაც ნიშნავს არარუს მთავრობას. ახლა რაც შეეხება სალომე ზურაბიშვილის გადაწყვეტილებას ახლა რაც შეეხება მის გადაწყვეტილებას მოქალაქეობის ნაწილში ფარცხალაძესთან მიმართებაში მან დღეს უბრალოდ თუგუშინ განმარტა, რომ უკანონოდ ის არ იქცევა. სამართლებრივად მას ამის შესაძლებლობა აქვს. ეხლა ამ შესაძლებლობის მოტივაცია მან არ არის და მაგრამ აი მე მაგალითად მის ადგილზეც გავაკეთებდი იგივეს და რა მოტივაციით გავაკეთებდი მაგას მოგახსენებთ. ესე იგი პირველ რიგში მე მიმაჩნია რომ მოქალაქეობა ეს არ არის იმდენად უფლებები რამდენიც არის ვალდებულებები, ეს არის უფლებამოსილება, ესე იგი შესაბამისად მოქალაქეობის ქონა შენ არამარტო გაძლევს შესაძლებლობა
მოძრაობებს, არამედ აღჭურავს გარკვეული ვალდებულებები და ეს სწორედ ის სიტუაცია, რომელიც მე მგონია, რომ ფარცხალაძისთვის ამ მოქალაქეობის ჩამორთმევით იმ ვალდებულებების ნაწილში უფრო მნიშვნელოვანია ჩემთვის, ვიდრე უფლებების ნაწილში. რა, ოთარ ფარცხალაძის ვალდებულებები ექნება ქართული სახელმწიფოს წინაშე ქართული ოცნების პირობებში. მათე მე სამართლებრივ ნაწილზე გასაუბრები, მე არ გეუბნები პერსონალურ ნაწილზე რა, იმიტომ რომ ოთარ ფარცხალაძის მოქალაქეობა რეალურად არ ჭირდება. არის მეორე არგუმენტი, რომელიც აგრეთვე ძალიან მნიშვნელოვანია, ის რომ ფარცხალაძის მოქალაქეობის საკითხი თავიდანვე ოცნებისთვის საინტერესო იყო ბიძინა ივანიშვილის სანქციებთან მიმართებაში და არა ფარცხალაძის სანქციებთან მიმართებაში. თავიდანვე მათ დაიწყეს საუბარი, რომ საქართველოს მოქალაქეზე ჩვენ სანქციებს არ შეუერთდებით, მაგრამ მათ ფარცხალაძე არ აინტერესებდათ, აინტერესებდათ ივანიშვილი, რომელიც აგრეთვე სანქციების საფრთხის წინაშეა. თუ ფარცხალაძე რჩება საქართველოს მოქალაქე რაღაცა პერიოდში და საქართველოს სახელმწიფო მის მიმართ არანაირ სანქციებს არ იყენებს, ის ავტომატურად უპირისპირდება დასავლეთის გადაწყვეტილებას ფარცხალაძესთან მიმართებაში, მაგრამ მათ ეს პრეცედენტი არ ჭირდებათ, მათ უნდოდათ, რომ ეს პრეცედენტი არ ყოფილიყო, რომ როცა დაასანქცირებდნენ ივანიშვილს, ეთქვათ, რომ ჩვენ ივანიშვილს იმიტომ კი არ ვიცავთ, რომ ივანიშვილია ჩვენი პატრონია და ხელისუფლება მისგან გვაქვს, არამედ ვიცავთ ყველა საქართველოს მოქალაქეს და ფარცხალაძესთან მიმართებაში ეს მათ არ აწყობთ. ეს არის ჩემი აზრით მეორე არგუმენტი, რომელსაც მე პრეზიდენტის ადგილზე გამოვიყენებდი ამ გადაწყვეტილების მიღების შემთხვევაში და მესამე ჩემთვის მნიშვნელოვანი არგუმენტი ეს არის ის, რომ ჩემთვის კარგადა ცნობილი ბოლო დღეების მანძილზე, რომ ქართულმა ოცნებამ, მისმა აქტივმა, სუსის შესაბამისად წარმოდგენამ გაცა ძალიან ესეთი მკვეთრი დავალება, რომ სოციალურ ქსელებში ყველა საზოგადოებრივი მიმართულებით დააბულეგეთ პრეზიდენტი ამ საკითხთან დაკავშირებით. ეს არის ჩვენი ინტერესი და ორგანიზებულად საკრებულოს თავმჯდომარებმა, მერებმა, საკრებულოს წევრებმა, აქტივისტებმა, აი ყველა დონის ქართული ოცნების აქტივისტები დღეს შეხვიდეთ, ნახოთ სახელებით, გვარებით, ჩვენთვის ახლა ცნობილია მეტნაკლებად ეს წრე და მე ამას ასე ვთქვათ, ყურისმოკვდური და სხვისი წყაროებით არ გეუბნებით. ეს არის ის ორკესტრირებული შეტევა, რაც დაიწყო ამ საკითხთან დაკავშირებით პრეზიდენტის წინააღმდეგ. ბულინგი რა მიმართულებით? ფარცხალაძესთან დაკავშირებით ამბობთ? რომ შეუწყვიტოს, უნდა შეუწყვიტოს ფარცხალაძეს მოქალაქეობა და თუ ამას არ აკეთებს, ის ამითი რაღაცა ზიანს აყენებს ქართულ სახელმწიფოს. ეს რომ განმარტოთ, თქვენ როგორ ფიქრობთ, ახლა ქართულ ოცნებას ურჩევნია, რომ სალომე ზურაბიშვილს დაბრალდეს ფარცხალაძის მოქალაქეობის ჩამორთმევა? ამ იდეას ავითარებთ, იმიტომ რომ თვითონ იმდენად ვალში არიან ფარცხალაძესთან, რომ ამას ვერ უბედავენ? არა, ფარცხალაძე დამნიჯერე თუ არ არის მათთვის ისეთი მნიშვნელოვანი ფიგურა, როგორც ბიძინა ივანიშვილი, ხო? ეს ხო არ არის სადავ. ამიტომ ხო და გეუბნები, რომ ფარცხალაძის მოქალაქეობა მათ არეჩქარე არ აქვს პრობლემა რომ ჩამორთმევა. ხოვენ მაშინ პრეზიდენტს რომ ან მიიღოს ეს გადაწყვეტილება, აი ეს ვერ გავიგე. იურიდიულად სხვა ვერან ვერ მიიღებს გადაწყვეტილება, პროცედურულად უნდა მიიღოს. სამინისტროს საცხო შეუძლია გააკეთოს იგივე. არა, სამინისტრო პრეზიდენტ ხალხს არ მოწეს მოქალაქეობის ჩამორთმევაზე, იუსტიციის სამინისტრო როგორ ჩამოართოს მოქალაქეობას. და რა შეაწყობთ ახლა რომ ფარცხალაძეს მაშინ მოქალაქეობა ჩამოართოს? აი კარგად რომ განმარტოთ ახლა ეს ბულინგის, მე ბულინგთან აკავშირებთ უბრალოდ ფაქტობრივ გარემოებას გეუბნებით. მე არ ვიცი რა შეაწყობთ მათ გაცეს ბრძანება და მე ფაქტობრივ ინფორმაციას ხარ ისინი ამას ფარცხალაძის წინაშე რომელთანაც ალბათ ვალშია. ფაქტობრივ გარემოებას გეუბნებით თანთია, რომ ეს პროცესი მიმდინარეობს ქართული ოცნების აქტივისტების მხრიდან. დავალება გაიცა, დავალება სრულდება. სალომე ზურაბიშვილმა ეს არის საკმარისი არგუმენტი იმისთვის, რომ ოთარ ფარცხალაძეს შეუნარჩუნოს მოქალაქეობა? არა, არა, ოთარ ფარცხალაძეს ვერ შეუნარჩუნებს მოქალაქეობა სალომე ზურაბიშვილი. მაგრამ სამთვეს მისცემს, რომ ყველაფერი მოასწროს, ვისი გაკეთებაც უნდა. რა უნდა გააკეთოს სამთვეში, როგორც საქართველოს მოქალაქე? ყოველ შემთხვევაში მე ხო არ ვიცი რა გავლენის აგენტები ხავსა. ისევ თავის აგენტებს დააბინავებს, ხდება ამ გავლენის და დოკუმენტაციას მოაწესებს. და მოქალაქეობის გარეშე ამას ვერ გააკეთებს. ყოველს ვერ წა. ყოველ შემთხვევაში ეს იქნებოდა ძალიან დიდი პოლიტიკური აქტი, რომ დიახ, საქართველოში რუსეთის გავლენის აგენტები არიან ადამიანები, რომლებსაც ქართული სახელმწიფო დაემს. მაგრამ სალომე ზურაბიშვილმა, რამეთ უნდა გააკეთოს სპეცსამსახურებმა, საგამოძიებო ორგანოებმა, რომლებმაც იციან დღესდღეობით, რომ საქართველოს მოქალაქე არის FSB-ს აგენტი, ის გადაწყვეტილება მიღებული აქვს უკვე ამერიკის სახელმწიფო დეპარტამენტს. ნათე მე ვატყობ შენ ჩემი პოზიცია, შენ თუ ცოტა უკმარისობის იმას გიტოვებს, მაგრამ ეს ჩემი პოზიცია, მე ეს მგონი. მე მინდა რომ გავარკვიოთ, იმიტომ რომ მე ვერ გავარკვიე პრეზიდენტის მოტივაცია. ნახეთ ბოლო პერიოდში პრეზიდენტის მოტივაცია. მესმის პრეზიდენტი, როდესაც წორნა ბიჭებს დგამს, ჩვენ ვაძლევთ ძალიან სწორ შეფასებას და მნიშვნელოვანია მის მიერ გადადგმული ნაბიჯები ევროინტეგრაციის კუთხით, ასევე სტატუსის მინიჭებასთან დაკავშირებით მისი დაწყებული კამპანია და ტურნე. ეს ყველაფერი ძალიან კარგია და ამ ქვეყანას მართლაც ჭირდება ვინმე პოლიტიკური ფიგურა, რომელიც დღეს იტყვის, რომ ნამდვილად არ არის საქართველოს ბნელეთის და რუსეთის
მოკავშირე ქვეყანა. Ეს ძალიან მნიშვნელოვანია და ამის გამო ჩვენ ვაკეთებთ ამ შეფასებებს. Მაგრამ ამავდროულად შეერთებულმა შტატებმა დაასანქცია პირველად რუსეთთან ჯაშუშობის გამო ოთარ ფარცხალაძე. Და ბუნებრივი რეაქცია რომ საქართველოს მოქალაქეობა ასეთ ადამიანს არ უნდა ქონდეს, მით უმეტეს რომ მას რუსეთის მოქალაქეობა მიუღია. ხო და აი ამის გარკვევა მინდა. გეცილი. თორემ განა იმიტომ რომ ჩვენ ვიგამათ. ჩვენ ხო ჩვენ პოზიციას აკეთებთ. ფარცხალაძეს არ ქონოდა ამ პერიოდში რუსეთის მოქალაქეობა მიღებული. სამართლებრივი საფუძველი პრეზიდენტისთვის რომ ჩამოერთვა მოქალაქეობა საერთოდ არ არსებობდა. ამ ვითარებაში თავი არის არა პრეზიდენტის გადაწყვეტილება, რომელთაც შეუწყდება მას მოქალაქეობა, რომ იყოს გზამნელი დასავლეთისთვის, არამედ ჩვენი საგამოძიებო ორგანოების მოქმედება. ისინი მიიღებენ თუ არა გადაწყვეტილებას ფარცხალძის დაკავების, სასამართლოსთვის წარდგენის და ციხეში ჩასმის თვალსაზრისით. ეს არის თავი, თორე მას მოქალაქეობა შეუწყდება თუ არ შეუწყდება, ეს არის ამასთან დაკავშირებით მეორე ხარისხოვანი და სამართლებრივად ეს საკითხი დღეს ეს ისრში ვერც დაისმებოდა ფარცხალაძეს რუსეთის მოქალაქეობა რო არ ქონდეს მიღებული, ხო? ამიტომ პრეზიდენტისკენ ახლა ყურადღების გადატანა ჯობია. საპირისპირო განმარტება გააკეთეს იურისტებმა, მათ შორის ვახტანგ ხმალაძემ, რომ ნებისმიერ ადამიანს მოქალაქეობა ექნებოდა თუ არა ჯაშუშობაში მხილებულს არ დაიცავდა ის რომ საქართველოს მოქალაქე არ არის ქართული კანონმდებლობა და არა მაგის სხვა საკითხია მე მაგას სადავო საფრთხე მე ვამბობ ამ შემთხვევაში რომ იურიდიული საფუძველი პრეზიდენტს ფარცხალძისთვის მოქალაქეობის შეწყვეტას ექნებოდა მხოლოდ ამ მხოლოდ იმ შემთხვევაში თუ იასებებდა ან სასამართლოს გადაწყვეტილება ამასთან დაკავშირებით ან იურისტის სამინისტრო ეტყოდა რომ ამან მიიღო მეორე მოქალაქეობა რაც კანონით პირდაპირ ავალდებულებს პრეზიდენტს რომ შეუწყდეს მოქალაქეობა ამიტომ მე მაქვს ჩემი პოზიცია მაგასთან დაკავშირებით რომ მათ ცოტა განსხვავებული საერთო განწყობა საგან რომელიც არის პრეზიდენტთან დაკავშირებით მე მიმაჩნია რომ მოქალაქეობის ჩამორთმევით ფარცხალაძეს უფრო მეტი სამართლებრივი კომფორტი შეექმნება ვიდრე პირიქით მე ასე მგონია და მგონია რომ ძალიან სადაო თეზა არის შევთანხმდეთ ოღონდ ამას არა ძალიან სადაო არ არის ჩვეულებრივ სადაო მოდი ასე თქვა ეს ისეთი ვერსია რომელსაც აქვს არსებობა როგორც შენია ამიტომ მე აქ სიმრავლე სხვა არ აქვს გადამწყვეტი მნიშვნელობა რამდენ ადამიანს აკავშირებული აზრი მე ჩემი პოზიციაა მაგრამ პოზიციას მოგა და მე ამაზე ეს დღეები სულ ფიქრობ, იმიტომ რომ ჩემთვის ეს არ იყო სულ ერთი საკითხი. საერთოდ შეიძლება და თავი შემეკავებინა საჯარო პოზიციის დაფიქსირებასთან დაკავშირებით ისე იმ არგუმენტიდან გამომდინარე, რაც დავიწყე საუბარი, რომ ჩემთვის დღეს იმდენად მნიშვნელოვანია საერთო პოლიტიკური და სახალხო ერთიანობა რომ ამკამათებს ჩემთვის აი ამ სამართლებრივი კაზუისტიკასთან დაკავშირებით არა აქვს არსებითი მნიშვნელობა, მაგრამ თუ ეს კამათი წამოიწოდა აზრს მთხოვენ, მე პასუხობ იმას, რასაც ფიქრობ. კი ბატონო, რა შეიძლება ახლა სალომიზროფშიც კიდე ერთ გადაწყვეტებას რომელშიც ნამდვილად უარყოფითა თვაფასებ, ეს რა შეიძლება მისინე წარდგენილ კანდიდატებს ეს იყოს შეცდომა და მე მოვისმინე მისი კომენტარი და მგონია რომ ეს არ არის პრეზიდენტის ამ სათუათ ფუნქცია საზოგადოებას დაანახოს კონტრასტი ცუცა და კარგ შორის საზოგადოებამ ეს ალბათ რაღაცა სხვა ფორმით უნდა დაინახოს ეს უფრო მედიის ფუნქცია ვიდრე პრეზიდენტის და ასეთი ფორმით ყოველ შემთხვევაში ცუდი და კარგის კონტრასტის დაანახვა არაა საჭირო რომ გიორგი ბაქრაძე ჯობია ანაყენშუს ახლა ამის გარკვევა საზოგადოებას არ უნდა ჭირდებოდეს პრეზიდენტის მონაწილეობის ესეთი ფორმით მონაწილეობის თვალსაზრისით მაგრამ რა თქმა უნდა ჩვენ დავინახეთ რა სტანდარტია ქართულ ოცნებას ეს ისედაც აშკარაა მაგრამ კიდე ერთ ქართულ ოცნებამ გაუსვა ხაზი იმას რომ მას არ ჭირდება გიორგი ბაქრაძე მას ჭირდება ანაყენშული მას არ ჭირდება პროფესიონალი ფინანსისტი რომელიც არის განათლებული წიგნიერი და აი გიორგის ვიცნობ წლების მანძილზე ძალიან ახლობელი ჩემი მეგობარია და მიმაჩნია ერთ ერთი გამორჩეულად განათლებული ადამიანი ამ ჩვენი ქვეყნის სინამდვილეში და მას შეეძლო ეროვნულ ბანკში შეესრულებინა კარგი პროფესიონალის ფუნქცია. მაგრამ ვიცე-პრეზიდენტები გადადგნენ მაძე გვესმის. არა, მე უბრალოდ კენჭისხრის თვალსაზრისით ვამბობ, სალომიზროფშიც ამის მერე წარადგინა ანაყენიშვილი, რომელიც პარლამენტმა მიიღო და მხარი დაუჭირა, რაც იმას ნიშნავს, რომ პარლამენტის ტრიბუნიდან ვიძინა ივანიშვილის ხება დიდება საკმარისია იმისათვის, რომ შენ გახდე, რა ვიცი, ეროვნული ნაკრების მწვრთნელი ან ეროვნული ბანკის წევრი ან ნებისმიერი პრივილეგებული პოზიციის მატარებელი, იმიტომ რომ ამ ქვეყანაში პროფესიონალიზმი და რაიმე შესაძლებლობები არის მეორე ხარისხოვანი თუ ჩვენ ხარ ბიძინა ივანიშვილის მაქებარი, მადიდებელი და ასეთი ლიქონელობით გაგაკ ცხოვრება და მე მაგიტომ გონია რომ ამ ვითარებაში ჩვენ რა თქმა უნდა შეგვიძლია პრეზიდენტი ვაკრიტიკოთ ნებისმიერი საკითხთან დაკავშირებით რაც არის საკრიტიკებელი, როცა ეს აქამდეც დღესაც
ჯგუფში იყო, რაც არ მოგწონდა, ვამბობდით, რომ ის არ არის სწორი და უნდა ვაკრიტიკოთ. მე ამ შემთხვევაში იგივე ფარცხალზე საკითხთან დაკავშირებით პრეზიდენტს კი არ ვაპირებ გადავეფარო, მე უბრალოდ ჩემ მოსაზრებას გამოთქვამ, რომ მე საერთოდ არ ვიცი რა მოტივაცია აქვს სალომე ზურაბიშვილს, შეიძლება ეს მოტივაცია რადიკალურად განსხვავდებოდეს იმ მოტივაციისგან, რომელსაც მე აქ ვაყალიბებ. კი ბატონო, მესმის, სწორედ ამიტომ მოგიწვიეთ, რომ განსხვავებული აზრი ქონდა და მე მაინტერესებდა ეს განსხვავებული აზრის ქონე ადამიანების არგუმენტები რა არის, იმიტომ რომ ბევრი ბუნდოვანებაა და რაც თორე ძალიან ბევრი შეკითხვა გამოიწვია პრეზიდენტის ამ გადაწყვეტილებამდე. დიდი მადლობა ბატონ გედი სტუდიაში სტუმრობისთვის. მადლობა გედევან ფოფხაძეს. ჩვენ კი გადაცემა უნდა გავაგრძელოთ რადიკალურად განსხვავებული, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანი თემით, აუტისტური სპექტრის მქონე ბავშვებისთვის კიდევ ერთი სივრცე დაიკეტა, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანი და სასიცოცხლო დაუცილებელია და მშობლების შეფასებებს შემოგთავაზებთ. თუმცა მანამდე მე ჩემი მხრიდანაც ვიტყვი, რომ აი ამ ბავშვებისთვის ამ რუტინულობას, თანმიმდევრულობას და ყოველდღიურ გაკვეთილებს და მეცადინეობას აქვს გადამწყვეტი მნიშვნელობა და ორკვირიანი წყვეტა იქნება ეს, თუ რამდენიმე დღიანი შეიძლება აღმოჩნდეს იმის საფუძველზე, რომ წყალში ჩაიყაროს წლების შრომა. ამიტომ ამ ტიპის სივრცეების გაუქმება არის განსაკუთრებით მკივნეული. მოვისმინოთ მშობლების განცხადებები და მარი კორკოტაძე კიდევ ერთ-ერთი მშობელი, აუტისტური სპექტრის მქონე ბავშვის მშობელი შემოგვერთდება პირდაპირ ეთერში. ჩვენი მოთხოვნა არის, რომ თვითონ უშუალოდ ბავშვის განვითარების ინსტიტუტი რომ შენარჩუნდეს და არ დაიშალოს, ხომ? ამიტომ არის აუცილებელი, რომ გადმოგვეცეს დროებით სარგებლობაში ფართი, რომელიც სასურველია, რომ მდებარეობდეს ილიაუნის ცე კორპუსის ახლობლად. ჩვენ ვთხოვთ მყისიერ რეაგირებას, იმიტომ რომ ყოველ დღეს აქვს გადამწყვეტი მნიშვნელობა ამ ეტაპს. ილიას უნივერსიტეტის ცე კორპუსის მდგომარეობის გამო საფრთხე შეექმნა თერაპია ების შეჩერებულია თერაპიული პროცესი. ჩვენ ვეღარ ვანხორციელებთ თერაპიებს და ამიტომ ძალიან ძიმე მდგომარეობაში აღმოჩნდით, როგორც ბავშვები, ისე თერაპევტები. ჩვენი თხოვნა და მოთხოვნა არის, რომ გამოგვიყონით დროებითი ფართი, სადაც შეუძლებთ, რომ იგივე გუნდი ბავშვების იგივე შემადგენლობით გავაგრძელოთ მუშაობა. ფაქტიურად ჩვენი შვილები ორ კვირაზე მეტია არიან დაპაუზებული. ჩვენ ეს გავლილი გვაქვს პანდემიის პერიოდში და ძალიან ძიმეთ აისახა ჩვენ შვილებზე ფსიქოემოციური მდგომარეობა, მათი უარესდება დღითიდღე. მომავლის პერსპექტივის გარეშე ვართ, არ ვიცით, ჰაერში ვართ, საერთოდ როდის, სად, რას გვპირდებიან. ეს იყო აუტისტური სპექტრის მქონე მშობლების მოსაზრებები და მარი კორკოტაძეს ჩავთავთ ახლა პირდაპირ ეთერში და მასთან უნდა გავაგრძელოთ საუბარი. მარი, მოგესალმები და დიდი მადლობა ჩვენთან ერთად. და მარი არის ადამიანი და ეს მშობლები, ვინც ახლა ვისაც ახლა თქვენ უსმენით, რომლებიც წლების მანძილზე ერთად ვიბრძოდით იმისთვის, რომ შექმნილიყო სივრცე, სადაც ამ ბავშვებს ექნებოდათ საშუალება, რომ მიეღოთ შესაბამისი სერვისები. სრულყოფილი და ისეთი, როგორც ჩვენ გვინდოდა, ჯერ ამ ქვეყანაში არ არსებობს, მაგრამ ეს იყო ადგილი, სადაც ადამიანებს ჰქონდათ საშუალება, რომ მიეღოთ მნიშვნელოვანი სერვისები. ახლა რა მდგომარეობაში ვარდებით და რა არის ყველაზე მთავარი ამ ვითარებაში? მოგესალმებით ნათია და მადლობა, ძალიან დიდი მადლობა მოწვევისთვის. როგორც იცით, ჩვენ უკვე გუშინ განცხადებით მიმართეთ პრემიერ-მინისტრს და ჩვენი მოთხოვნა არის, რომ გამოგვეყოს, ესე ვთქვათ, ალტერნატიული ფართი, რომ მთელი ბავშვის განვითარების ინსტიტუტი უცვლელად გადავიდეს ამ ფარჩი, რომ სერვისი არ გაუქმდეს. სერვისის გაუქმება, ანუ ჩვენთვის არის, ანუ აი ფაქტიურად, ანუ ძალიან მნიშვნელოვანი, ცხოვრების მნიშვნელოვანი ნაწილი გვაქვს ამ სერვისში ჩვენ ჩადებული მშობლებს და ამის დანგრევა ჩვენთვის იქნება ძალიან რთული და ჩვენი შვილებისთვის. ჩვენც იცით, ნათია, ლევანიკო დადიოდა ჩვენ ცენტრში, როგორი ხარისხი იყო ჩვენ ცენტრში. მე მინდა რომ მაყურებელს განვუმარტო რა დაგვინდა ჩვენ სერვისის შენარჩუნება, იმიტომ რომ ჩვენ ცენტრში არის ძალიან კარგი ხარისხი თერაპიების, რადგანაც ეგრეთ წოდებულ სუპერვიზორებს მაქსიმუმ ყავთ 10 ბავშვი და მათ აქვთ შესაძლებლობა, რომ უშუალოდ თვითონ იმუშაონ ამ ბავშვებთან და იმის შესაძლებლობა და დროც აქვთ, რომ 10-ვე ბავშვის გაწერილი პროგრამა იცოდნენ კარგად. სწორედ აი ეს არის იმის საწინდარი, რომ მე სერვისი იყოს ხარისხიანი და ბავშვზე ორიენტირებული.
Carda amisa ჩვენი გვაქვს ძალიან ბევრი სერვისები, რომელიც სხვა ცენტრებში ჩვენ შეგვიძლია არ დახვდებათ და აუცილებლად მინდა აღვნიშნო კიდევ მშობლების ფსიქოთერაპია, რომელიც ატომღაც სულ დაგვაიწყდა მშობლებს, იმიტომ რომ ზოგადად ეს არის გარდაულად მნიშვნელოვანი და აბსოლუტურად ყველაზე მთავარი, მე რომ მკითხოთ, იმიტომ რომ როდესაც ამ ბრძოლაში ებმევი, ყველაზე მეტად მხარდაჭერა და გაძლიერება ჭირდება მშობელს, რომ იყოს ადეკვატური და კარგად მოემსახუროს მისი შვილის ინტერესი. ანუ ეს ფსიქოთერაპია, რომელიც ჩვენ ბავშვის განვითარების ინსტიტუტში გვიტარდებოდა მშობლებს, ჩვენთვის იყო როგორც ჯანგ ბადი, როგორც შესაძლებლობა, რომ ამოგვესუნთქა, ანუ მოგვეკრიბა ძალები, რომ მე ისევ ჩვენ შვილებთან გვემუშავა და ყოფილიყავით პროდუქტიულები. მე არც ერთ ცენტრში არ არის ეს მსგავსი თერაპია მშობლებისთვის და მაშინ რას გვეუბნებიან ჩვენ მშობლებს, სახელმწიფო, თუ კი ამ სერვისს ჩვენ გამოვიქმებენ და არ გვექნება მათ შორის ეს მშობლების მხარდასაჭერი სერვისიც და კიდევ ის დანარჩენი სერვისი, რომელიც ეს ვისაუბრე უკვე, რომ არის ძალიან ხარისხიანი, იმიტომ რომ აქ თერაპევტები არ არიან, ესე ვთქვათ, ახალბედა თერაპევტები. ჩვენ ცენტრში თერაპევტებს აქვთ მუშაობის 15-წლიანი გამოცდილება და ფაქტიურად პატარა ბავშვები, 2 და 3 წლის ბავშვები, როდესაც მივიდნენ მათთან პირველად თერაპიაზე, ეს ბავშვები უკვე ახლა თითქმის დასრულები არიან და ესე მოყვებიან წლების განმავლობაში და მე ვფიქრობ, რომ ჩვენი ან ცენტრის თერაპევტები არიან ის სპეციალისტები და პროფესიონალები, რომლებმაც აი ამ მრავალწლიანი გამოცდილების შედეგად ძალიან კარგად იციან, როგორ იმუშაონ, ესე ვთქვათ, გარდატეხის ასაკის ბავშვებთან და ასევე მოზარდ აუტიზმის მქონე ბავშვებთან, იმიტომ რომ საქართველოში ამ კუთხით ჩვენ მაინც და მაინც არ ყავს სპეციალისტები, რომლებმაც იცის მოზარდ აუტიზმის მქონე ბავშვთან როგორ იმუშაოს. ამიტომაც ესეც არის ერთ-ერთი არგუმენტი, თუ რატო არ უნდა დაიშალოს ეს ცენტრი. მე საზოგადოებას მინდა კიდევ ერთხელ შევახსენე, რომ ამ ცენტრის შექმნის ისტორიაც და ზოგადად ჩვენ ის თაობა ვართ მშობლების, რომლებიც პირველად დადგნენ ამ საჭიროების წინაშე, მოდი ასე ვთქვათ, და მუდმივად გვიწევდა ბრძოლა სივრცეების მოპოვებისთვის, სერვისების შექმნისთვის. თავად ამ უმნიშვნელოვანესი ამბავი ახსენე მარი, თავად ამ თერაპისტების მომზადება და ასე შემდეგ. თითქოს მივახციეთ ერთ ეტაპს და მეორე ეტაპისთვის ჩავებით ახლა ბრძოლაში, რომ 18 წლის შემდეგ შეიქმნას ამ ბავშვებისთვის სერვისები და უცებ მოვიხედეთ და ეს წლების შრომა თითქოს წყალში იყრება ამ ყველაფრით და თითქოს ყველაფერი უფერულდება და გაცამტვერდა ამ გადაწყვეტილებით. და თავად ილია უნის თუ აქვს რაიმე შეთავაზება მშობლებისთვის და ცენტრისთვის, რა თქმა უნდა. სამწუხარო და არა, ჩვენ შევხვდით ილიაუნის რექტორს, მან გვითხრა, რომ ანუ ფაქტიურად არ აქვს სივრცე, რომელ სივრცეშიც მოხდება ბავშვის განვითარების ინსტიტუტის გადასვლა. ამიტომ ჩვენ სხვა გზა აღარ დაგვჩადათია, გარდა იმისა, რომ სახელმწიფოს შევახსენოთ თავისი ვალდებულების შესახებ, რომ ანუ არსებული სერვისი, რომელიც წლების განმავლობაში იქმნებოდა როგორც სპეციალისტების, ასევე მშობლების ჩართულობით, ამის, ესე ვთქვათ, გაუქმება არავითარ შემთხვევაში არ დაუშვას და მოგვცეს ის ფართი, სადაც გადავა. ანუ ჩვენ, ასე რომ ვთქვათ, ამ ცენტრის მოწყობისთვის ფაქტიურად გვჭირდება მარტო სივრცე. ანუ ის აღჭურვილობა და ვთქვათ ის ინვენტარი, რაც ცენტრის მოსაწყობად გვჭირდება, ჩვენ ეს ყველაფერი ფაქტიურად გვაქვს. ანუ რაც ჰქონდა ბავშვის განვითარების ინსტიტუტის, ანუ ილია უნის ცე კორპუსში, ის ყველა ინვენტარი და აღჭურვილობა, ანუ გადავა იმ ახალ, ესე ვთქვათ, სივრცეში, რომელსაც ვთქვათ გამოგვიყოს ჩვენ სახელმწიფო. ანუ მოწყობისთვის დამატებითი სახსრები აღარ იქნება საჭირო, თუ კი ეს შენობა იქნება, რა თქმა უნდა, გარემონტებული. დანარჩენი, ანუ ჩვენი მხრიდან და ინსტიტუტის მხრიდან იქნება ჩვეულებრივად უზრუნველყოფილი. ძალიან დიდი მადლობა მარი ჩართვისთვის, იმიტომ რომ ეს უმნიშვნელოვანესი და მტკივნეული თემაა, იმიტომ რომ სამწუხაროდ სტატისტიკა არის ძალიან ძიმე, ყოველდღურად იმატებს აუტისტური სპექტრის მქონე ბავშვების რაოდენობა და ფაქტობრივად დღე არ გავა, რომ მე ვინმე არ მომმართოს ან რეკომენდაცია
arit xavos chemgan anazris gaziareba es gaxta qovldghiuroba da akedan gamomdinari aseti tsentrebis da rats qolazem tavaria magal profesiuli tsentrebis arseboba aris asitsotsqod mishnelovani kartuli sazogadoebistvis imiton rom kide ertkhal vitqis statistika gaxta sagangasho da katastrofuli sakartveloshi matchoris mari zalyan didi madloba chartvistvis kide ertkhal shevaxsanet maqurebols rom es tsentri bavshis ganitorebis instituti iliaunis teritoriaze arsebobda mat shenobashi da akhla avariulia shenoba ase gaguimartes da am etapze ghiatsis kvesh rchebian bavshobits shoblebits da profesionalebits amito mat ganzakutrebat blot chirdeba tkveni dakhmareba didi madloba rom gviqurat kargat zandeba